ატარებს ჯარიმების დარტყმებს და დღეს ჩაუდგება გაბო კარში და გათამაშება გვაქვს YouTube-ზე ამ გამომწერზე, რომ ავალთ ჩვენ გავათამაშებთ დიდ ტაბას ქვიშს. ძალიან დიდ ტაბას ქვიშს და კომენტარში დაწერეთ მინდა ტაბას ქვიში და რომელსაც მეტი ლაიქი ექნება, მაგას ჩვენ გადავცემთ ტაბას ქვიშს მთლიანი არხის სახელით, ვუგა ბუგას სახელით. ამიტომ ეხა მეკარე კარში ჩაგვიდგება და ვნახავთ როგორი რა დატრიალდება. მეკარე მაიღო პირველი. ბიჭო, თქვი მეკარე მაიღოს, ლევან. ეხლა დავაპაუზე თუ დანის ჯერიც მოვიდა. ეხლა დანი დაარტყავს და მეკარემ შტანგას მოხვდა. 1-0 მაქვს, 1-0 აქვს დანის. ვნახოთ მე რას ვიზავ ახლა. დაიწყე. დავიდა ჩემი დარტყმა, მოვიდა. მეგობრებო, ეხლა თუ მაგალითად მე და დანი ვერ გავიტანეთ, შემდეგ გადავალთ პენალტებზე. წავიდა. დანი დაარტყა და მეკარემ კიდე შტანგას მოხვდა, კროსბარი ორჯერ. ოჩახდა. დაიწყე. წავიდა ჩემი დარტყმა. დარტყმა და დარტყმა აცია. ექშენ. დანის დარტყამ და დანიმ გამასა. თავიდან მეგობრებო. ეხლა მოგცემ და გაგიგორებ და დაარტყა. პასი. ბიჭო. რა, კაი დაარტყა და მეკარემ როგორი აიღო მეგობრებო. მეკარეს გულები გაუსპანეთ კომენტარებში. დავიწყეთ. წავიდა. დარტყმა და გამაზა. წავიდა მეგობრებო, დანი ამბობს რომ შეაგდებს, მაგრამ ის ვერ შეაგდებს, იმიტომ რომ ჩემ წინააღმდეგა დანიმ დაარტყა და აცილა. ენა გამემომარტყა. ეგ რა ქენი. ეხა დაიწყე. დავიწყე. მეგობრებო, ეხა თუ გავმაზეთ ჩვენ ორივემ, ხო, მაგალითად ეხა თუ გავიტანე, მოვიგე და შემდეგ გადავალთ პენალტების სერიაზე და დასრულდება ეს ვიდეო. ახლა მე გავყავ. მეკარემ მოიგერია. ახლა გადავდივართ პენალტების წე. მეკარე მოიგერია. დარტყმა და გოლი, ხო? გოლი. 2-1-ია ეხლა. ხო, 2-1. ნახოთ, აბა ეხლა დემე არტყავს. დარტყმა და შტანგა. პატარა თი გამოვცილე. და თუ უფრო მორჩება, კიდევ ერთ საინტერესო პენალტების სერიაში შემოგთავაზებთ. აუცილებლად. სულ ფეხბურთზე გადავიდეთ ამის მერე. დარტყმა და გოლი. განიცაჩნდა და არავითას მეკარე მაინც. ეს მეკარე არის ფეხბურთზე არ დადის, მაგრამ აი მეკარე. დარტყმა და გამაზა. დავაპაუზო. დაიწყე. მეგობრებო, მე 5-3 შევაგდე და ეხლა დაარტყა და მეკარე მაიღო. მე მგონი ამას სჭირდება ბევრი ლაიქები, ბევრი საბსკრაიბები. დაარტყა და მეკარემ კიდე აიღო. ეხლა მეგობრებო, დაალაიქეთ მეგობრებო, დაალაიქეთ. დარტყმა გაიტანე? მეგობრებო, ცხრიანში გატენა. 3-1 მეგობრებო. დარტყმა, მეკარემ აიღო? მეკარემ აიღო. მე ის წავიდა ბურთის მოსატანად. სანამ დანი ბურთს მოიტანს დავაპაუზებ. 1 2 3 აქ შან. დარტყმისთვის დანი მოემზადა, დაარტყა და მეკარე. გაიტანა? ვერ გაიტანა. ამ ჩელენჯში მოგებული ვარ მე. ერთი პენალტების სერიას და დაგემშვიდობებით სამწუხაროდ. კარგად. დავიწყე. დავიწყეთ მეგობრებო, მეორე ტური, პირველი ტური მე მოვიგე, მეორე ტური. დარტყმა და შტანგა. მეორე დარტყმას არტყავს ვინმე, დარტყმა და მეკარე მოიგერია. მეკარე რა ხოცე გყავს. არტყავს, დარტყმა და ო, რა გოლი. რამდენი და რამდენი? 3-1-ია. მეოთხეს არტყავს ეხლა. ნახოთ გოლია თუ მეკარე მოიგერია. წააღო მეკარე. ბურთი გამოუვარდა. ბურთიშით. დარტყმა და გოლი. ჰა? იყო წინ შევაგდე. ეხლა არის 5-2 შევაგდე მეგობრებო, ბოდიშით. ეხლა დანი არტყავს. მეორე გავიტანეთ და თუ მოვიგე, ორივე ტური ჩემი იქნება. ნახოთ დანი. პირველი დარტყმა ჯერ არ დავარტყია. წე. დანი გამოიქნა დაარტყა და რა გოლი ცხნიანში მეგობრებო, 1-1. არა უშავს მაინც კაია მეკარე. დაარტყა და მეკარე მაიღო, შესანიშნავი სეივი, აჰა. დარტყმა და მეკარე სეივი! სეივი მეგობრებო, ეხლა თუ ვერ გამიტანა, დანიმ თუ ვერ გავიტანა მეკარეს, მაშინ მეორე ტურიც მე მოვიგე და უნდა დაგემშვიდობოთ. დარტყმა? გაიტანე? მეგობრებო, მოვიგე.